მოკლედ. პირდაპირ ჩეჯიბრიდან გერთობით, ძალიან იმედი ქონდა რომ გარიწმენდეთ დღეს, მაგრამ ტვინს როგორც ჩანს. ასე არ მისია ხა ჩვენ ზადნის მიცემები არა ვართ და მოკლედ ვაპირებთ რა გამოსვლას. აი გიგაპირე ცოტა ზადნის მიცემას, ხო? აი შა. დილი ვიორჩე. წვიმაში შალდოს ვიორჩე. სხვადასხვა შეგრძნებები აბსოლუტურად რო წვენს აი ესე მსავს მანქანას რო აზრი არა აქვს რა აი საერთოდ არ ჩქარდება მანქანა და ეხლა ვცდილობ რომ რაღაცი დავაბალანსოთ მაგალითად საბურავი ჩამოუშვათ რო წნევას გულისხმობ დაბლა და რაღაც ეგეთ გავაკეთოთ რა კვალიფიკაციები უკვე ვიარეთ კვალიფიკაცია სანამ გავიგებით მანქანას ყველაფერი ჭირდა ეს ხო ჩვენი სტილი არის გადაღებები გვაქვს ხოლმე რა ხოლკურეთ ამ გადაღებებს გადაღებებზე რომ გავდივართ ხოლმე ხო არაფერი არ აქვს მანქანას და როგორც კი დაიწყო შეჯიბრი სამი დღით ადრე დაიწყო პრობლემებიც და ეს იყო ზრავი, გადაცემათა ყოველთვის ხიდი გამოყმა რა, არც არ გიჭირია. ეხა იქნება გახსნა. მანქანისას განახევთ, მე მგონი ახალი მანქანები ყავს რიჩი. ძალიან გიხარია რომ ახალი მგულელები გამოჩნდნენ და რა, ცოტა ხანში დაიწყება უკვე და ერთხელ ნახავთ გავლებს. მოხდა შეჯიბრამდე. მოკლედ როგორც ყოველთვის პრობლემები ქონდა ჩვენ, ზრავის, ეგრეთ წოდებული ხადაოის, ანუ სავალი ნაწილის, ეგრეთ წოდებული ცეპლენის და მახავის. ქონდა კიდე ელექტროობის პრობლემა, როგორც კი ზრავი დაისტუკა, ავაწყეთ ზრავი, ნუ რა თქმა უნდა, ველი ელექტროობა ოხსენით, მე შევაერთეთ თავიდან, რაღაცა არ იმუშავა რა, რაზეც რა თქმა უნდა დამატებით დრო წავიდა. მაგის მე როგორც კი გავტესტეთ მანქანა ყველაფერი რიგზე იყო, თუმცა შეჯიბრის დღე რო დადგა, მე ვნახეთ რომ ცეპლენის პრობლემა დაგვეწყო, ანუ კონკრეტულად მახავი კი იშვებდა რატომღაც. მარტივად გადაწყდა ეს ყველაფერი დავასვარკეთ, იმიტომ რომ შეჯიბრამდე საერთოდ აღარ იყო დრო დარჩენილი და როგორც კი აი ამ სვარკის დეტალებს მოვჭი, ეგრევე გადასცემოთ კოლოფინა პირდაპირ აუძვერი სალონში და გავედი კვალიფიკაციის მეორე გასვლაზე. როგორც წეღან გითხარით, დაახლოებით 5-6 კაცი ვაკეთებდით სილვიას და როგორც კი მოვჭით ყველაფერს კვალიფიკაციაზე ეგრევე გავედით, ცოტა ის პანიკური სიტუაციიდან თან შეჯიბზე გადიხარ კვალიფიკაციაზე და თან დაალაგებული გონებით უნდა იარო, ძალიან რთულია ეს ყველაფერი. მით უმეტეს რომ დაგვავიწყდა ჩვენ ამ სიჩქარეში საბურავის წნევის ზომა, ნახავდით ალბათ რომ წვიმიანი დღე იყო და ძალიან სრიალებდა ჩვენი საბურავები, იმიტომ რომ ქონდა გადაბერილი დაახლოებით 2 ბარამდე და ეს 2 ბარამდე ჩვენი სილვია საერთოდ ვერ ეჭიდება. მაგიტომაც შეგრძნებები რადგან შეიცვალა და რომ ველოდი მეტ მოჭიდებას, თავიდან ასე თუ ისე რაღაცა გამოვიდა, მაგრამ მეორე პერეკვატის მერე გადავარდით ეგრევე ბალახებში და დაალახში. მეორე კვალიფიკაციის ფულა ავიღეთ 0. შეგახსენებთ რომ ეს არის საქართველოს რიფტის ჩემპიონატის ბოლო ეტაპი, ანუ მეოთხე ეტაპი, სადაც გადაწყდება საბოლოოდ ვინ იქნება ამ წლის გამარჯვებული. ჩვენი პოზიცია ეხა ამ შემთხვევაში არის მე7, ანუ მე7 ადგილზე ვართ. ყველაზე კარგ ვარიანტში, ანუ თუ გავიმარჯვეთ, ჩვენ გვაქვს შანსი რომ ავიდეთ ტოპ 3-ში და ავიღოთ ბრინჯაოს მედალი. ვინ ბრძანდებით თქვენ? მე, რავი, აბა. პროფესია გიხსნა თუ რა მინდა აქვს? ჰობი. ჰობი? ჰობი, რავი, YouTube-ი, დრიფტი, სიმულექსი, რავი, ყველაფერი ჩემი, რაც დრიფტ შეეხება და მანქანებს ყველაფერი. როგორ მოლოდინები გაგეს ეს? აი სანახაობა იქნება შენი ასე. როგორც ბუნება ისურვებს ისე იქნება ჩემი. მაინც ჩემი სისხლი ყვირს და მე ვეკითხები აქ ისე სიგრძეა ვისვას რა. აა თვითონ ხომ აქ თემაში ჯერ ადვენსი ჭირდება კი. აი YouTube-ის თავი არ უნდა გენერებინა და გამოგვიძა და ყველაფერს. არა, ეს მაგარია. ფენები გვინდა სერიოზულად რა. რუთავის მოსახლეობას ხო უფრო ფენები ამოვიტანონ. ტრასა გაგვიშრონ რომ აი სანახაობა ნახოთ. რამდენი ფენი რა ვიტანონ. ვაკენია ბა? რა, მეც ხეზე გავდი. მეც ხეზე. მე მაინც მომწონს. ანუ ერთი თულა გვაქვს ხოლმე. ბაცხენებს დადიხარ? რა, ერთი 280-ს 30. ძალზე ხო კრენქს. საბურავი? ზომა? და 185. დაი, ხო მეგობრებო ვაჟი. ველი არბერი და პირველი მოცურება. Oh, my God.
ჩვენი პირველი მოწინააღმდეგე არ გიორგი კოდუა, რომელიც არცე დიდი ხანია ჩაერთო დრიფტის თემაში, მაგრამ იყო მრბოლელი და თავიდანვე შეეტყო, რომ ძალიან მალე დაგვეწეოდა გამოცდილების მხრივ. გიორგის უკვე საკმაოდ ბევრი წარმატება დაუბრუნდა მოკლე პერიოდში და ეხლა ხანს სულ ფინალში მე, გიო და ნოდო ვიყავით, სადაც გიორგი მოიპოვა გამარჯვება. მოკლედ, გიორგი ძალიან საინტერესო ოპონენტია ჩვენთვის და ვნახოთ რა მოხდება. დავიძარით, რა თქმა უნდა, წინ იქნება კოდუა, ბევარი იქნება ალექსანდრე ხეროდინაშვილი, უცხვეთის ზონა გავიარეთ, ტაჩენ გოუ, შემდეგ გვაქვს მეორე ზონა, სადაც ცხინვალეა გიორგი და ძალიან კარგია ასევე ხეროდინაშვილი. შვენიერი გარბენი, რასაც ველოდით ამ ორი დრიფტერისგან, აი ესე კარგად და ლამაზად შემოუარეს ზონებს და გაიარეს ყველაფერი. ცხინვალეთ, ძალიან კარგია ალექსანდრეც, როგორ ახლოს მიყვება და აკვირდით შვენიერი გარბენი კოდუას და ხეროდინაშვილის შესრულებით. და დავიძარით, ზონა კარგია, ნახოთ როგორ მოხდება. ძალიან დიდი კუთხე ქონდა დასაწყისში ალექსანდრეს, ძალიან კარგია ის ოდნავ ჩამორჩა კოდუას და უწევს შიდა ტრაექტორიის გამოყენება. აი აქ ალექსანდრე უფრო ახლოს მიყვებოდა გიორგის, თუმცა ხეროდინაშვილმა მოახერხა და ჩამოიტოვა. პირველი გამარჯობა არის გიორგის და მოვიგეთ, რომ ძალიან დიდი რაღაც მომიგდა რა. უკან რომ მიყვებოდი, როგორც მოუწყდი რა, მოკლედ წალი ქუჩების მომიგდა და ყველაფერი ხო დაიფარა მაგას. ხოდა ეგრეთ წოდებული საწევარები ან დორიტები არ ქონდა ჩართული საერთოდ და როგორც კი აი ეს გადავურჩით და გიორგი ვარ, ვერცე მაშინ დამახსენდა რომ ჩამერთო. ჩვენი შემდეგი მოწინააღმდეგე არის თემო სამხარაც. გამოსილება უკვე ძალიან დაუგროვდა პრო პილოტებთან ვარჯიშის და ბევრი წარმატებაც აქვს, მაგრამ ამასთანავე უნდა აღვნიშნო ის, რომ თემოს ყავს ძალიან კარგი მანქანა და ძალიან სწრაფი მანქანა. ეს არის E46 BMW LS ძრავით, რომელიც საკმაოდ სუბუქია და როდესაც ერთად ვარჯიშობთ ხოლმე თემოსთან, მეც და გიგაც, ანუ გრძნობთ, რომ მანქანის ხარჯზე თემოს ვირუგებთ და მგონია, რომ ამ შემთხვევაში ძალიან თანაბარი ბრძოლა იქნება. სამხარაძე და ხეროდინაშვილი, სამხარაძე ლიდერი, ხეროდინაშვილი ბევრის როლში იქნება კარგი სამხარაძე, მაგრამ ხეროდინაშვილს დააკვირდით, თითქოს ცეკვავს ის უკან, მაგრამ აქ დაკარგა კონტროლი, როგორც ზეთვა ის მეორე, თუმცა რატო ბორტისთვის მოხდა ეს ყველაფერი. რაღა თქმა უნდა, ამას ჟიური გადაწყვეტს. დავიძარით და ველოდებით რას გზამე დრიფტერები ცეკვავს ფინგი. შემდეგ გადავდივართ მეორე ზონაში, სადაც ძალიან კარგი გავარდა. თემო სამხარაძე და ჩამორჩა ძალიან ალექსანდრე ხეროდინაშვილი. რატო გავარდა და რამ გამოიწვია ეს ყველაფერი? ამას ჟიური გადაწყვეტს. გადმოვიდა ორივე ბოლელი, გამარჯვებული ხავს ნახევარ. ჩვენი შემდეგი მოწინააღმდეგე კი არის მეულუდ მელაძე, ერთ-ერთი ყველაზე გამოცდილი პილოტი ავტოსამყაროში, რომელმაც უკვე გაიარა ძალიან დიდი გზა, ალბათ ყველას გეცოდინება და არ ჭირდება ამას ბევრი საუბარი. ეხლა კი მეულუდი არის დრიფტში, არის ჩვენი შემდეგი მოწინააღმდეგე და მეულუდი მგონია, რომ ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ ჩვენ დაგვამარცხოს, თუმცა არანაკლები მანქანა ყავს ჩვენს, არანაკლები გამოცდილება გვაქვს ჩვენ დრიფტში, კონკრეტულად დრიფტში და უკვე შევხედავთ, რას გავაკეთებთ ერთად. აქ კი პირველი ნახევარ ფინალისტები გამოჩნდნენ სტარტზე, მეულუდ მელაძე ალექსანდრე ხეროდინაშვილის წინააღმდეგ. ხიავს მეულუდს დააკვირდით და რა ახლოს არის ალექსანდრე, თითქოს კონტაქტი იყო, როგორც ახედა ჩანდა, თუმცა გამეორება ამისთვის საჭირო. მეულუდს მეულუდოდნავ კორექტირება მოუწია, რომ არ გადასულიყო ტრას ფარგლებს გარეთ. ესე გამოჩნდა ერთი შეხედვით და ნახოთ აი ამ რგვალ მონაკვეთში რას იზამს მელაძე და ხეროდინაშვილი, როგორ უახლოვდება და აკვირდით რას ისწრაფით ალექსანდრე. დავიძარით, ნახოთ. ნახევარ ფინალური, პირველი გარბენის მეორე.
მეორე გარბენი. კარგია, ხე როგორ უნდა შესდეს? კარგად, კარგად გაიარა ხე, როდესაც შუა მიყვება მას ველაზე მაქსიმალურად ახლოს. ბოლო ზონა, გრძედი ზონა როგორი იქნება? შევიდა ხეროთინაშვილი ამ ზონაში და როგორ ახლოს, მაგრამ არც ისე მაქსიმალურად ახლოს მიყვება მეულდი. ალექსანდრეს და აი აქ პირატესობას მოსწრებს ჩქარეში. ხეროდინაშვილი უფრო და უფრო წდება. შეფერი ადამიანებს კია. ავი ძაღლს. ახლა ამჯერად რა იქნება? გამეულდი და ყველა მას ხეროდინაშვილი და როგორ ახლოს? ან როგორ ახლოს? ამერიცხოვნას 360 გრადუსი დაახრიალა. ავი პარპლ ჯანკი და ავი ძარი არწე. ახლოს დიმასთან და კონტაქტი ხო აქ? ხოს? მე ჩანდა ყოველ შემთხვევაში და აქ როგორიში და ტრაექტორიაზეა მელაძე და რა შვება? რა ახლოს მიყვება? რამ ხელა კუთხით დააკვირდით მეულუდი ალექსანდრეს? თუმცა ალექსანდრე აუხელვებლად, აუხელვებლად ასრულებს თავის დავალებას. ბაჩო ის. გამარჯვე არის ალექსანდრე ხეროდი. ფინალში. ჩვენი საფინალო მოწინააღმდეგე კი არის ირაკლი შალიკაშვილი. E92 ყვითელი BMW, LS ძრავით, twin turbo, ანუ ორი ტურბინით, ძალიან ბევრი ცხენის ზალით. ირაკლიზე უნდა ვთქვა, რომ ძალიან მოკლე პერიოდში შეძლო, ჩვენი კონკურენტი გამხდარიყო, გულისხმობ იმას, რომ ჩვენ უკვე 8-9 წელია უკვე დრიფტში მონაწილეობ და ირაკლი სულ რამოდენიმე წელიწადია და უკვე შეძლო ძალიან ბევრი მედლის წაღება სახლში. ეს არის, როგორც გითხარით, საფინალო გარბენები, კარგად ჩაუჯექით და ერთად ვისიამოვთ. აძლევს ნიშანსაცვლის დაიძარით. ფინალური გარბენების პირველ გარბენზე ფინალური დაპირისპირების ჩანკაშვილი არის ფინალში. მოწინდა ირაკლი, კარგი იმიტაცია აქვს, კარგი იმიტაცია აქვს. ასევე ხეროდინაშვილს მაგრამ დააკვირდი ჩანკაშვილი რა კარგად ასრულებს დავალებებს. გარაეშვილიან მესამე ზონაზე ძალიან ახლოს იყო ხეროდინაშვილი ჩანკაშვილს. ტრე უფრო ახლოს, კარგი იმიტაციით ოდნა კუთხე მეტი ქონდა შალიკაშვილს, აქ ცდილობს კუთხე დაიჭიროს. ხეროდინაშვილმა საბოლოო ჯამში აკეთებს აქცენტს მიახლოებაზე და მიუახლოვდა კიდევაც. დავიძარი შეიძლება ბოლო გარბენზე წევანდელი სეზონის ლიდერი არის ხეროდინაშვილი, დევარი შალიკაშვილი მოხდა. ხეროდინაშვილი კარგი იყო პირველ კლიპინგში, ნახოთ აქ ზონას როგორ გაივლის. ძალიან კარგი კუთხე აქვს ხეროდინაშვილში და ტრაექტორი გარჩევს შალიკაშვილს. ამოედიროს აი აქ ძალიან შიდა ტრაექტორია, ქონდა შალიკაშვილს კონტაქტი თან და საკმაოდ სოლიდური და შალიკაშვილი ხოდნაო შეეჯახა საბურავების ბარიერს და ჩარჩა ხრეშ სამწუხაროდ. აი ესე დასრულდა შალიკაშვილის გარბენი. გახდე ვინ მოიგო? არ ვიცი, ვინ მოიგო? და უკან ჩააგორე რა. არ მიგორო. რა ჩოქიორის გახდე ვინც არ. მოკლედ, ვიარეთ ჟალიკასთან ავარია მოგვივიდა, მაგრამ ჯერჯერობით გარკვეული ყველაფერი არ არის. ეხა პოდიუმზე რო ავალთ, სანამ ავალთ გამოაცხადებენ გამარჯვებას მეუბნოს და ველოდებით რა იქნება. ზოგჯერ უემოციონალურად მოიგო, მაგრამ ძალიან მიხარია. ეხა ყველაფერი აქ ხდება რეალურად. გაიცანეთ, ეს არის ჩვენი ძმა და ჩვენი მეგობარი. მალე გაკაცრებთ უფრო ახლოდან. ეს არის მოყვარულების დაჯილდოება და ეხა გადავალთ უფრო დაჯილდოება. აი ხარია ბაიკოგები. ჰა? თუ იმეს გაინტერესებს უმიტილმენი ვინ არის, აი ეს არის, აი ჩვენ ჯგუფში. ევარ ზანგი. ოკეი, ჩვენ გვაქვს ჯგუფი დრიფტიგანს ესე ქვია და თუ არ ხარ ჯერ კიდე, ბევრი სიახლე იდება ხოლმე იქ და შეგიძლიათ შემოხვიდეთ და იყოთ იქ ერთად. 22 წლის მეოთხე ეტაპის გამარჯვებული გახლავთ ალექსანდრე ხეროდინაშვილი.